შენ იმ წვავე იმატებს, იმიტომ კი არა რომ ხარე გახდი. იმიტომ რომ ხელისუფლების ცუდი მაქმედებებმა იმათ ხაღაშულს ამერიკის მაინც ეშინოდა და ამათ ამერიკას ფეხებზე კიდიათ უკაცრავა და აბერიკიდი კიდე დაგინებენ და ლანძღავენ. მერა შათირიშვილის წერილზე უნდა ვილაპარაკოთ. შათირიშვილის პირით საუბრობს ბიძინა. მოდი პირდაპირ თქვა ახლა ეს. შათირიშვილმა პირდაპირ გითხრა, რატო არ მოსწონს პალიტრა. აი შათირიშვილმა ნამდვილად თქვა, ბიძინა დაუბრუნდა აი პოლიტიკას, რომელიც ჰქონდა 2012-ში, შუა უნდა გაიგრიფოს. ვინც ნეიტრალურები ვართ და შუაში ვართ, ის აღარ მოსწონს, აღარ აწყობს. ჩვენი მიზანი არ არის ვიღაცას ვებრძოლოთ, ჩვენი მიზანია თქვა სიმართლე. მერაბ, როდესაც საქართველოში ვლაპარაკოთ მედიაზე, ნიშნავს რომ ვლაპარაკოთ პოლიტიკაზე. რა თქმა უნდა. და რას ამბობს ეს ქართულ ჟურნალისტიკაზე და რას ამბობს ქართულ პოლიტიკაზე ეს ფაქტი? იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ყველა ქვეყანაში შეიძლება ასე იყოს ეს. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ ქვეყანაში ახლა ეს ერთმანეთთან გადაჯაჭვულია, უბრალოდ მეტნაკლები პროპორციით, ხო? საქართველოში ეს ძალიან არის ერთმანეთზე გადაჯაჭვული, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სწორედ პოლიტიკა განსაზღვრავს მედია ლანდშაფტს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ვიღებთ საერთოდ ჯამში არა ინფორმაციას ამ ტელევიზიებიდან, არამედ პროპაგანდას. ანუ გამოდის, რომ ჩვენ ვიღებთ მედიის სახით გვასაღებენ სხვა პროდუქტს. რაღაც აი ვაშლი რომ მოკიდონ და სინამდვილეში მსხალი რო იყოს. ანუ ახალი ამბების პროპაგანდაა დღეს ამ მედია ტელევიზიებში, რა თქმა უნდა, ხო, სახელმწიფო მედიაში უფრო მეტად და უფრო ძლიერად, მაგრამ ეხა არც ოპოზიციური მედია არის ამისგან დაცლილი. ზოგიერთი ჟურნალისტი მაგალითად პირდაპირ თავს მებრძოლად მიიჩნევს. ანუ ეს იმას გერგებოდა, მაგრამ ჟურნალისტი ვარ და ჩემი მოვალეობა მაგალითად რაღაც ინფორმაცია მოგაწოდო. ანუ პირდაპირ ასე პოზიციონირებ, რომ ჩვენ ვართ მებრძოლები და რა დროს ის არის რაღაცა ჟურნალისტური სტანდარტები, აგერ რაღაცა რუსები გვყავს ხელისუფლებაში, ან რაღაცა სააკაშვილის დროს იყო პერიკით, რა დროს სტანდარტები, აგერ რაღაც სადისტები გვყავს ხელისუფლებაში, ნახე ეს ნარატივი იცვლება, ვინ არის ხელისუფლებაში, მაგრამ რუსები თუ სადისტები, მაგრამ დამოკიდებულება არ იცვლება. ესეთ სიტუაციაში რატო არ შეიძლება იყოს საკმარისი კარგი ჟურნალისტიკა, როგორც კარგი იარაღი? არ არის ეს საკმარისი, თუნდაც რაღაც იდეისთვის ან პოლიტიკური ხედვებისთვის ბრძოლისთვის. შენი მიდგომა როგორი არის? თემა რა არის, რომ შენი მცდელობა სინამდვილეში არავის არ აინტერესებს. ყველა მხარე მეერე ცდილობს, რომ ან მის მხარეს გადმოგიბიროს, ან თუ ვერ გადმოგიბირა, მაშინ მე საწინააღმდეგო მხარეს მიგრიყოს. შენ თუ მას აკრიტიკებ და არ მოსწონს, რასაც შენ ამბობ, ან წერ, ან რა კითხვებსაც სვა, ცდილობს, რომ დაგაბრალოს, რომ ხარ მისი მოწინააღმდეგე მხარე. ანუ ის კი არა, რომ ობიექტური ხარ და ობიექტურად აკრიტიკებ, იმიტომ ეს მათთვის უფრო დიდი დარტყმაა, თუ ეხა ობიექტურად კრიტიკის მიზეზი მოგცე, ესე იგი ცუდად მოგცეულა. ამით ცდილობს, რომ იმ ხალხს, ვინც შენ ნაწერს კითხულს ან შენს გადაცემას უსმენს, შეუქმნა შთაბეჭდილება, რომ შენ მას არ აკრიტიკებ იმის გამო, რომ საკრიტიკოა. მაგ ეს ორივე მხარეს ასახასიათებს, ხო, ხო, მაგალითად ნაცებისთვის ბოლომდე გაუგებარია, რატო შეიძლება მიშა არ მოგწონდეს თუ ქოცი არ ახარ. ანუ თუ ბიძინისტი არ ახარ, ან ბიძინა არ გიყიდა, ეს საუკეთესო შემთხვევაში, თორე ვარე შემთხვევაში პუტინმა თუ არ გიყიდა, ესეთ რაღაც გენიოსი ადამიანი როგორც მიშა, როგორ შეიძლება არ მოგწონდეს. აკეთ მეორე მხარეს არის ეს ვიღაც ქოცები, რომლებიც ესეთი კეთილი და ქველმოქმედი ბიძინა, როგორ შეიძლება გააკრიტიკო თუ კეზერაშვილმა არ გიყიდა ან ვიღაცამ. და ეს დამოკიდებულება ვიღაცებს შეიძლება მართლა ვერ წარმოუდგენია, თავის იმდენად უყვართ მიშა ან ბიძინა, ვერ გეტყვი ამას, მაგრამ რამდენად გულწრფელები არა და მაშინ, მაგრამ ეს მიდგომა აქვს აშკარად. ყოველთვის იდეაში რომ გადავხედოთ ბოლო 20 წელიწადს, აქტორები პოლიტიკაში იცვლებიან ხოლმე, მაგრამ მედია გარემო მაინც ესე არის, ხო? ეხლა თუ კი ქართული ოცნება ფლობს უმრავლესობას ტელეყურების და დიდ გავლენიან ტელევიზიებს, მანამდე ეს ნაციონალური მოძრაობის კუთვნილებაში იყო, მაგრამ მაინც იყო ხოლმე შუაში პატარ-პატარა მედიები, როგორც იმ პერიოდშიც ეგრე ეძახდნენ რაღაც თავისუფლების კუნძულები, სადაც გამოცემებს ჰქონდათ პრეტენზია, რომ არ მიეკუთვნებიან რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს. ამ ნიშნით იყო ჩემთვისაც საინტერესო პალიტრა, სადაც ბევრი წლის განმავლობაში მუშაობდი და მე მგონი ეს არის მთავარი ნიშანი, რის გამოც შენ ამ ტელევიზიაში დღემდე ხარ. რა ხდება დღეს პალიტრაში? ნუ, პალიტრასთან დაკავშირებით ბოლო დროს ნახეთ, ხო, რა მოვლენებიც განვითარდა.
ხელისუფლება რატომაც გადაწყვიტა, რომ შეტევა უნდა მოიტანოს ჩვენთან. Არა და ჩვენ ვიყავით შეიძლება თქვას ერთადერთი დამოუკიდებელი არასახელისუფლო მედიებიდან, სადაც ორივე მხარე დადიოდა. ეგ მიდოდა მეკითხა, რა მოსწონდა მაშინ პალიტრის? პალიტრისა, როდესაც დადიოდა ტოკ-შოუებში და ეხლა რა არის მხარე? ხო. ანუ მათ მიაჩნდათ, რომ აი თქვენ არა ხარ მხარე და ამიტომ ვივლით. ეხლა რა შეიცვალა? ეხლა შეიცვალა, რომ მას შემდეგ რა ხელისუფლებამ გადაკვეთა წითელი ხაზები, რა იყო ეს? გულისხმობ პოლიტიკური წითელ ხაზებს, როცა დაიწყო ანტიდასავლური კამპანია. ხო, ამ ხოდერნელა დაიწყეს წითელი ხაზების გადაკვეთა. წითელი ხაზი ეხლა რა არის? ჩვენ საქართველოს უმრავლესობა 80% მოსახლეობის მინიმუმ არის პროდასავლური, ხო, ყველა გამოკითხვა მას გეუბნება. ჩვენი კურსი არის რაღაც დასავლე 90 წელია ვიბრძვით იმისთვის, რომ რუსეთის გავლენისგან გავთავისუფლეს და დასავლეთში დასავლეთ სტრუქტურებში ინტეგრირდეთ. და ამისთვის რავი სამი ომი გადავიტანეთ, ალბანეთის ხელ დაუყარეთ და დღეს უცებ გეუბნებიან, რომ ამერიკა ცუდია, იმპერია, ხიხია, რაღაცა ომში გვითრევს, რაღაცა. ეს ერთი მხარე და მეორე მხარე ეს დაიწყეს რაღაც თითქოს საბოტაჟირება სტატუსის, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის, იმიტომ რომ სხვა საშუალება არჩებოდა მას მერე, რაც მათ აი რუსული კანონის მიღება გადაწყვიტეს. ამ რუსული კანონის თემაზე ბუნებრივია, ჩვენც ახლა პალიტრი ჟურნალისტებს, როგორც თავისუფალ ადამიანებს, ქონდა ჩვენი პოზიცია. ძალიან ბევრს ასე ესმის, რომ ნეიტრალური ნიშნავს იმას, რომ არაფერზე პოზიცია არ ქონდეს. ჩემი აზრით, ნეიტრალური ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ შენ პოზიცია კონდეს ყველაფერზე. ანუ ნახე რა განსხვავება არანეიტრალურსა და არანეიტრალურ ტელევიზიებს შორის, ანუ დენ ტელევიზიებთან, რომელიც ხარი არიან. მაგალითად, სახელმწიფო მედიას პოზიცია აქვს მხოლოდ ოპოზიციის ცუდ საქციელზე. ანუ მხოლოდ ოპოზიციას აშავებს. ხელისუფლება რაც არ უნდა ქნას, ახმას არიღებს ან აპრავებს. შეზღუდულები არიან გამოხატვის. დაახლოებით 100 არის ოპოზიციური მედიაც, ხო? მას პოზიცია აქვს ძირითადად კრიტიკული, ხელისუფლების ჩვენ კრიტიკული მედია ვართო, ოპოზიციური მედიას რო კითხე ხართ, აბარ არს ფორმულა, არის სხვებს კითხე, რომ კრიტიკული მედია ვართო, მაგრამ კრიტიკული რას ნიშნავს ახლა? შერჩევითად კრიტიკული ხარ, მარტო ხელისუფლების მიმართ ხარ კრიტიკული. ნუ ოპოზიციაში გადაშიგ რაღაცას წაკმენენ ხოლმე ტოკ-შოუებში, ასე წავე კიდე დაუსვა, მაგრამ ეს სხვა თემა არის. ამაზეც მინდა ვილაპარაკოთ, მაგრამ ისე რომ ჯერა მოუწოდოთ პალტის ნაცი. არა, არა, ამას რატო უყვები, იცი რომ და ეს ახსნა მინდა რომ ნეიტრალური იმას გულის გულისხმობს რომ შენ არაფერზე არ ქონდეს რეაქცია და ჩუმად იყო და ხმა არ მოიღო. ნეიტრალური იმას გულისხმობს რომ ყველაფერზე ხმა მოიღო. ანუ იმათგან გასხვავებით, თუ ერთი მხოლოდ ოპოზიციას აკრიტიკებს და მეორე მხოლოდ ხელისუფლებას, შენ ორივეს ცუდ საქციელზე ქონდეს რეაქცია. და ეხლა და შენი კონტე რეაქციას და შათრიშვილის წერილში როგორც შუაშისტური მედიის დამკვიდრების მცდელობა, რომლის საუკეთესო როლიც ფსევდო შუაშისტური, რა ქთავარი ხო ალბათ ეგ არის. ანუ ამათ და რადგან ეხლა ამათ წითელი ხაზი, ანუ შესაბამისად შენი კრიტიკაც იმის პირდაპირ პროპორციულია, ვინ როგორი იქცევა, ხო? ცოტაზე ცუდა თუ იქცევა, შენი კრიტიკაც ისეთი არის საშუალო. თუმცა ძალიან ცუდად იქცევა, შენ კრიტიკას მოიმატებს, ხარ რომელი მხარეც იქცევა და ეხლა ხელისუფლება აკეთებდა ისეთ რაღაცებს, რომ ბუნებრივია, ეხლა შენ თუ ხარ ობიექტური მედია, მოვლენებს სახელი უნდა დაარქვა. და რადგან ეხლა პალიტრამ ამ მოვლენებს თავის სახელი დაარქვა, რაც ხდებოდა, ხო, მაშინ მარტის ამბებს, რასაც აკეთებდა ხელისუფლება, ამათ გადაწყვეტეს, რომ აუ, თქვენო ისეთივე რადიკალურები გახდით, როგორც ოპოზიცია. პრობლემა იყო ამბების გაშუქებაში თუ ის, რომ თქვენც ეს რაღაცა დაასათაურეთ, როგორც რუსული კანონი? არა, არა, მე ამას პირობითად ვამბობ, ხა დაასათაურეთ რაღაცა თქვით. ანუ პრობლემა რაში იყო მათი მხრიდან? საბოლოოდ ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მათ არ უთქვამთ ეს. ასე რა არ მოეწოთ. ეხლა მე ამას რასაც ვამბობ, ვარაუდო. რომ ჩვენ ეს არ ვიცით, იმიტომ რომ ჩემი კრიტიკა მაგალითად Facebook-ზე გახდა უფრო მწვავე. და ვიღაცები ამბობენ, აუ მე რატო გახდი უფრო მწვავე? შენ განაცდი? ჩვენ მწვავე ვიდო გახდი, რომ ხელისუფლება მოუმატა სისულელების კეთებას. ჩემი რა ბრალია? ჩემი კრიტიკი სიმწვავე, მისი მათი არ არის. კრიტიკის საფუძველი გაიზარდა. საქციელის პირდაპირ პროპორციულია, ხო? ეხლა წითელი ხაზი გადაკვეთა და მე ამას დავარქვი თავის სახელი. შენ ბევრი ვარაუდობს, რომ მაგალითად ამის მიზეზი პალიტრაზე დასვლა შენ პოსტები გახდა მაგალითად. არ მოეწონათ ჩემი პოსტების სიმწვავე. ვიღაცები ასე ფიქრობენ, პალიტრაშის მარჩიელი. არა, არხის შინაარსი, არამედ პერსონალურად. შესაბამისად, ან ვიღაც ჟურნალისტებს მაგალითად პრეტენზია ჰქონდა, მაგალითად მამუკა მდინარაძეს ნათია ინაურთა, რომელიც საპარლამენტო კორესპონდენტია ჩვენი. და ერთ-ერთი საუკეთესო საპარლამენტო კორესპონდენტი ამ ქვეყანაში. ო, IPN-ის, Interpress News-ის ჩვენს შემადგენლობაში შემოდის.
Da, ai încă răgază, e cu bine bude, așa. Trăm, kitco, cu bine jurnaliste, xorotat, ers, xoc ala tăuș kitco suam, da, ai șe într-o răgază, ești kitco suam, rogortzi sau răguiam, tăuari așa. Anu, ramolul din icoanda, chiar spre bază al trei mii. Jer, te răcindan da încă, ra, am jer să idan da încă, ești roger uari tu ești stovrat masuaze. Acum, calmatot, esmo cuva, mati săcție, bis cașu kebas, xo. Ara, jer manam de tu ești jer, kide manam de da încă, sănd răgază răgază, jer xo, amat xo manam de da încă, sănd îndi dăsăvori propaganda. Anu, cu la fel ierte dagrov dar. Ik televize, eterși de toba, toba kitkhvebi ar moetsonat. Ik parlamentchi natias toba kitkhvebi ar moetsonat. Chen postebis sin tobi ar moetsonat. Albat, ra, imito titon kho ar utkom tarapeli da gadatsvoda modi ra vknat da gadatsvoda modi mimartot chves natsart khers. Miurigot iket khares. Es qatashori sheleba imas jobdes rasas misha agitab. Misha gakhsovs kho shen gol mashin. Tamshobde 2011-chi sagadasam shob. Mashin misham es ghiat ki ar dagoetaka. Aramed sada se Şi-am avut exemplu, ce ne găcim, ce ne găcim, bă, da, şi-am avut zâna să gădă să xadă, guaxos, ro. Da, zâlim, magali, co, mașin, xadă, cera, maciorist, salchoi, bista, bă, mașin, co, pritip, şi americii salchoi, bă, guarci, ke. Hanu, americii salchoi, ro, abte, xet, xmauri, ro, khura, specialul atxel, suplimentul, şi-am avut zâna să gădă, xadă, să gădă să xadă, da, khura, americii salchoi, chairia, da, mişe, americii salchoi, usmen, da, se. Da, americii s-au luat șarul, au imbocat medalia gauidene. Echla, scuza situația, imitorul amata America, da, americii s-au luat și pericit trat ca utcam, ca da, ce s-a mai visat, echla, rame mochtes, versa americii s-au luat și pericit da, uegar ca da, uegar ca supe. Risi imedi gaut, rom, este au dasma, armii go supro, tot radicalul reformă. Raperi, a cărte, este ceva, halhi si imedi, scuza ca ha, raperi, era sebe, supe, chider, tolim eu, repsa, ca șul, sa americii s-a mai înseșinut, da, amata americii s-a făcut zechidi, tu ca trava, da, raperi, chid, a gine, bine, lanț, gaveta. Ce s-a mai visat? Asta era verda ghicau, se ierta de tis, roh, mauri, ruat, ca de bat, ugam, ova, halhi, cu ce aș fi mis gamo, chiar roh, pali, viața, spali, drău, cu arsa, anaru, cu arsa. Soga, da, desi, chiar, nici ani, roh, cu etau, supal, medias, da, erimne. Mai mas, mama, pro, pali, trași, cu ad, eseti metode, bi, ce moci, roh, se smișam, sada, hol, da, brutaluri metode, bi. Da, hurva, sunt steloba, ugam, pe, da, bi, nici ani, ikne, baro, dictatura, scad, mi, bi, varta, amas, mi, picro, pro, ahal, gaz, debi, gansa, cu trebuie, nici, cu idma, mart, cu ce aș fi, amas, ar da, ugam, zidih, mauri, mo, hoima. Da, amas, ce mi-e, duhir, gabe, da, scheli, super. Ulis celulze unde vii la paracot, aci tu faci mi-ar iegeti. Rodisat sau pro da va analizat, zaza şaterii ulis celul, sandros va analizat. Erti taurubastan da axlove buli filosofosis mosazrebeps tu, vin sau probs. Şen tuis. Şaterii ulis spirit sau probs bizina. Odi pildă bine tu aate xaies. Este pildă bine chance. Mistereliș, mistă tu cum ești, zare benzina să xmo anepsi. Xa benzina ters, tu arbaș vei uite cum arbați. Și el băieți a dragat să eva parake bădă, își mai tăuș gura dragat să zâmbe. Inspirile pse. Ha, amas forma să zâmbe. Ma gram noi xa, ce tu să să xari, ro, xa să trăiesc plus bine benzina gura parake bă. Da, benzina se să xasiat pse dragat să moți ceva paro, aici unde, xa dragat să pari tramoi ceva ro, gurcăsi. Mi tocmai mea orice ro. Tu arți tebi, șen termi ma tebi tăt scau că tebi. Xa dragat comentarii, mai știu de sânt cerkide o săjaro, simte și ei. Cerkide opoziția și rot săi, cum aș fi avut de amot ceva bolii benzina. Xa nătse bici, băs ma brale bebe, șe cot si xavi omara. Cerkide opoziția și rot benzina, mașin merciuda. Sora de mitorul mașină scrieticul levi xavi. Cerkide opoziția și cof nici. Rosta guaxos, xa dragat să osti dauțere tu statie dauțere cu rispani trăși xasus tată ar maxos. Raiho. Da, specialul a tamiz gamo, mi-au redresat șalva ramișul scotă, gada ceva, mi-a de dilas. Specialul a tamiz gamo, dilas gada ceva, mi-a vei lanțe. Asta e izvaș baton, eu, la hața e soț, asta e tete vii, da? Mere pres conferințe, bine, hansi cu alus mixi, da, arome, trebuie le zahăr, cu arsă, da? Toxic, asta e o șecită, da, tu ai nicio camatie, tu ai hața, arvit, omocle. Magra, mere, Sabolo Jamshiro, Ahmuachinaro, Chevi critica, mi-a spus, Arșesus, da, da, zog moment ce gaizar, da, mere rog, să-mi spui, sohel ce ai knie, ce am zis. Ahar mai interesează să-l bagi, să-l zrebi. Utkuam, să-l zrebi. Dar nu e hamek, dacă le-am adăugat, da, sui sra interesează, magram. Ar avea un nou adăugat, de simt, oru, sau barier, iar da, mi-a zis, am zis, ce uzi, liat, alien, de digal, lena, contest, da, mă zis, sau brut, e hlap, alt risc, contest. Nu mai interesează, alit, risc, tot, jurnaliste, redactore, bi, amas, ahi, cu oameni, rog, seț, olat, heli, suprebi, suprebi, da, n-ai am șem.
მოტევას, იმიტომ რომ იმათ ვინც შეიძლება ხო გვისმენდეს და არ იცის ამბავი, მოდი მოკლედ მაინც ვეტყვი. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ერთ-ერთ საიტზე, რომლის შინაარს თვალი რომ გადავავლოთ, იქ ძალიან ბევრი მთავრობასთან დაკავშირებული ექსპერტების მოსაზრებები ქვეყნდება, რაც მიანიშნებს ამ გამოცემის, ასე სარედაქციო პოლიტიკაზე. იქ გამოჩნდა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი ბრალდება კავშირში, თითქოს კავშირში იყოს დაფინანსების წყაროები კეზერაშვილთან, პალტრისა, და ამას შემდეგ მოყვა უკვე ის, რომ მართოლი პარტიის თავმჯდომარემ მირაკლი კობახიძემ ფორმულა 2 უწოდა პალიტრა მედიას და შემდეგ თითქოს რაღაცა პერიოდი ეს გაჩერდა ეს კამპანია, მაგრამ შემდეგ უკვე დაგვირგვინდა შათრიშვილის წერილით და შენამოფრო, როცა შათრიშვილს კითხულობთ, უნდა გესმოდეს ივანიშვილის ხმა, ხო? ეს არ არის პატარა ამბავი, ეს არის სერიოზული ამბავი. ამას აღიქვამთ თუ არა, თქვა სარედაქციო პოლიტიკაზე ზეწოლად? რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად ზეწოლაზე უფრო და დისკრედიტაციის ცდელობა ჩვენ. აჰა. შეიძლება ეს განიხილო როგორც ზეწოლად, იმიტომ რომ დისკრედიტაციას იმითო ცდილობენ, რომ შენ რაღაცა ვიცი, თავი უხერხულად იგრძნო, ან თავიდან იგრძნო, რომ შენს ანუ შენს თავს კითხო, რომ აი მეც რაღაცა ხო არ გადავაჭარბე, ანუ არასორად ხო არ გადავიხარე, სადმე მართლა ზედმეტი ხო არ მომივი და რაღაც ეგეთი ეჭვები გაგიჩნდეს, რომ აი აქამდე გვეთანამშრომლებო და ეხლა რატო დაგვეჯახე, ხო? მე ყოველას გაუჩები ეს კითხვა, რა მოხდა, როგორც ჩემი კითხე, ხო? რა მოხდა ესეთი რავქენით და კომპლექსი გაგიჩნდეს მარტივად, რომ ვთქვა, რომ როცა გაკრეტეზია და ნეიტრალურობაზე, ობიექტურობაზე, უცებ მართლა ხო არ გადავიხარე რაღაც ოპოზიციისკენ, მაგრამ არა, ამ ესეთი მსჯელობები იყო ჩვენ და ჩიგდით. მაგრამ მე ვამბობ, რომ არა, ჩვენ კი არ გადავიხარეთ, ხელისუფლებამ გადაკვეთა წითელი ხაზები. და კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ობიექტურობა იმას კი არ ნიშნავს, რომ რა არაფერზე არ თქვა. პირიქით, ნიშნავს, რომ ყველაფერზე შეგეძლოს სახელი და არქვა ყველაფერს. ხო და ეხა თუ ეს არის შავი, ამაზე რომ თქვა შავი, ეს ცალხრიობა კი არ არის. შავია და უნდა თქვა შავიო. და არა ის, რომ თუ ეხა ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ამაზე თეთრია, შენ თუ მედია გამოხვალდა იტყვი რა იცი რა, ერთი მხარე ამბობს ამაზე რომ შავია, მეორე მხარე ამბობს ამაზე თეთრია. ანუ მე რა ვიცი ხა, შავია თუ თეთრია, უბრალოდ საცილო მდგომარეობაში აღმოჩნდა. შავია თუ თეთრია არ ვიციო, რომ იძახო. ხო მაგას სასაცილოა რა. კი, შესაბამისად ზვე ბევრს გონია რომ მედიის ფუნქციისაა, რომ აი ხელისუფლება თქვა, რომ აი ხელისუფლება ამაზე იძახის რომ შავია, ოპოზიცია იძახის ამაზე რომ თეთრია და აი მაყურებლებო თქვენ გადაწყვიტეთ შავია თუ თეთრია, ხო? ხო მაგრამ შავია. მაგრამ უფლება რომ ასე თქვა რომ შავია. აი ფსევდო შუაშისტური მედიის ასე ვთქვათ კლიშის დამკვიდრება თქვენთან მიმართებაში თითქოს მაგას ემსახურება ზუსტად. ეგეთ განსდასტოვებს ხო ის წერილები, რომ თქვენ აი ამ ვთქვათ 360 გრადუსით კი არ უყურებდეთ და აღწერდეთ მოვლენებს. ზუსტად აი ამ რადიკალური მხარეების ნაწილად გაქციოთ, თითქოს აღარ არის ხელისუფლების ინტერესში. აი ეს საინტერესო თემა არის ხა. ხო ჩვენთანაც პირველი შემოდევის მერე ჩვენთანაც გაჩნდა შეგნით, რომ შეელოვნდით, რომ ვიღაცებს გავუშვათ, რომ მართლა რაღაცა ხო არ გადავაჭარბეთ, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც თავისუფალ მედია ვართ. იქ მოდებრივი არსებობს ხალხი, ვინცაც შეიძლება ოპოზიცია უფრო მოსწონდეს, ვიღაცები მუშაობებისაც ხელისუფლება უფრო მოსწონდეს და ასე შემდეგ. ამას ხო ჩვენ არ ვზღუდავთ, ვისაც რა უნდა ის მოსწონდეს. მთავარია ხა სარედაქციო პოლიტიკა იყოს თავისუფალი და იყოს პროდუქტი ობიექტური და სამართლიანი. შესაბამისად იქ ხა შეგით არიან ვიღაცები, მაგალითად, ვისაც შეიძლება ხელისუფლება უფრო მოსწონს და ვიღაც თქვა თანამშრომლებს გულისხმობ რა, აი თქვა იქ ვიღაც გაზეთის რედაქტორი არის, კორექტორი შეიძლება რაღაც ვიღაცა. ჩვეულებრივ მე გულისხმობ მენეჯმენტს. ვაუბრობ ჩვეულ თანამშრომლებს, ვიღაცას შეიძლება ხელისუფლების უფრო ჯერა ვიდრე ოპოზიციის ვიღაცები არიან, ვისაც ოპოზიციის უფრო ჯერა ვიდრე ხელისუფლების და აი ნაწილს ვისაც ხელისუფლების უფრო ჯერა შეიძლება, იმათაც გაუჩნდათ რომ აი კი ძალიან მწვავეები გავხდით ჩვენ, სადღაც გადავიხარეთ ამ ბოლო დროს და იმათაც უხსნი რომ ჩვენ კი არ გადავიხარეთ, ხელისუფლება გადაიხარა, წავიდა სადღაც ასტრალში, გაიჭრა. აქ შენ უიმე ვერაფერს ვერ ხედავ. ეს არ იქნება, თვალების დაბრმავება იქნება. ეს არ არის ობიექტურობა, თვალების დაბრმავება. ამიტომ შენ სიმწვავე იმატებს, იმიტომ კი არა რომ ხარე გახდი. იმიტომ რომ ხელისუფლების ცუდი მაქმედებებმა იმატა, ასე ვთქვა. და სახელმწიფოს დამაზიანებელი, იმიტომ რომ ჩვენ და ყველა ფიქრობთ რომ დასავლეთის ძინავდი წასვლა და რასაც ახლა აკეთებენ, ხო? ესე პირდაპირ დასავლეთს უწევენ. მე მესმის რომ არ გაღიზიანებს პოლიტიკა. ოკეი, Facebook-ზე დავწერე, მოყვები თამაშია, რუსეთი არ უნდა გავაღიზიანოთ, ფრთხილად უნდა ვიყოთ. მაგრამ რუსეთს არ გაღიზიანება, რატო გულისხმობს ამ ამერიკის გაღიზიანებას? და ამერიკაზე თავდასხმას.
ამ კაი რუსეთი არ გააღიზიანო, მაგრამ რა საჭიროა ამერიკაზე თავდასხმა? რა საჭირო იყო ეს რუსული კანონის მიღება? და ასე შემდეგ, ხო, რასთან გვაქვს საქმე? ეს მეორე ნაწილია, აი ეს კითხვები არ უნდა დავსვათ? ვერა, ხო უნდა დავსვა და შეიძლება რაკი კანონებს ვახსენეთ, ხო? დავასრულებ თუ შეიძლება, რომ ამ შათერიშვილის წერილმა, რომელიც მე გამოგვეხდა, აი ამ დავას, რომელიც ჩვენთან შიგნითაც იყო თქო, ასე ვამბობ, წერტილი დავსვა. იმიტომ რომ შათერიშვილმა პირდაპირ გითხრა, რატო არ მოსწონს პალიტრა? აი შათერიშვილმა ნამდვილად თქვა. Rato arbosos. Imi tu armuțo harturu și oașe hartă. Anu, is pretenzia chiar a acciorom, hare ga uhtit. Si am dulești, is pretenzia a acciorom, și oași rovart, hare ruara uart, e sa harbosot. Anu, e șanta și aris. Ara, nahe, bizina, ta ubrunda, ai politica să nu vezi scoda, ureta stormeci, și oa unde ga e gripos. Am politica să ubrunda, și a trebuit și un steril cesivo, ra. Anu, stresați, radna bizina se hazanga uci de rogor ceas, გადაწყვიტა რომ კვლავ შუა უნდა გაიგრიფოს და ვინც ნეიტრალურები ვართ და შუაში ვართ ის აღარ მოსწონს, აღარ აწყობს. გეუბნება რომ ან ჩემსკენ იყავი, შათერიშვილი წელი ამას გულისხმობდა. ხო და არის ეს შანტაჟის ენა მედიასთან. მე ავდები და მიგრიყავ მეორე მხარეს და ფსევდო შუაშიც დაგიძახებ. ანუ შენ ამდულად შუაში კი არა ხარ, ვიტყვი რომ სინამდვილეში კეზერაშვილის ხარ. აი ეს გითხრა რომ შათერიშვილმა რომ რეალურად ჩვენს კითხვას თუ რის გამო გვერდჭია პასუხი გასცა რომ სინამდვილეში იმის გამო გვერდჭია რომ მართლა ობიექტურები ვართ. Და მათ უნდათ რომ ან ერთ ხარეს ვიყოთ, ან მეორე ხარეს რომ შუა გაიკრიფოს. დღეს ბიზნეს არ აწყობს შუა, იმიტომ რომ მან კარგად იცის რომ ნაციონალობას მარტივად ერევა. მე რა, რამდენად საკმარისი არის პალიტრის რეაგირება აი ამ კამპანიებზე? ეს რომ ან მე ან მიშა არჩევა. და უნდა რომ ყველა დაალაგოს, ან ჩემსკენ ხარ, ან მიშასკენ ხარ. როგორ ელაპარაკება დღეს პალიტრა მთავრობის აი ამ შემოტევის საპასუხოდ? Რა პასუხი აქვს თქვენი თქვათ როგორ თქვათ ოფიციალურ განცხადებები არ იყო ისეთი წავე იყო რბილი ნეიტრალური ჩვენი პასუხი იყო რომ თავდასხმაზე თავდასხმით არ გვეპასუხა აი ფიქრობ სწორია ეს ანუ ასე და ამ შვიდად შევხვდით აქ ისეთი მშრალი პასუხი დავწერეთ რა სისულელია შევხედეთ ასე რომ ეს არის ჩვენი თავდასხმა დისერტაციის მაგრამ არ ვაპირებთ ამას უპასუხოთ თავდასხმით ჩვენი მიზანი არ არის ვიღაცას ვებრძოლოთ ჩვენი მიზანი არის თქვა სიმართლე უბრალოდ ამ გაჩნდა კითხვა ეს სიმართლეს თქვა რას გულისხმობს კითხული მეორებ რაღაცებზე თვალ არ ვთქვათ სახელით უნდა ვთქვათ ყველაფერს თავს მაგრამ შეიძლება პირიქით ამას გულისხმობს რომ უნდა თქვა შენი სახელი. ამიტომ ჩვენ არ დავიწყეთ რაღაც იქეთ შეტევა ხელისუფლებაზე, იმიტომ ჩვენ არ ვართ მედია, რომელიც ვიღაცას ებრძვის. მაგრამ ამას შემდეგ იმ არ შეუცვლია, ანუ ისინი არ მობრუნებულან თქვენს თქმას. არა, პირიქით, აგერ ეხა თავი დაამატეს ეს. ანუ სავარაუდოდ მე რა, აუცილებლად უნდა გკითხო, რამე კავშირი შეიძლება იყოს არხზე კოკაკურკელია სტილის გადაცემის, პოლიტიკური შინაარსის გადაცემის დახურვა შათერიშვილის წერილთან, იმიტომ რომ ძალიან ემთხვევა ეს დროში. ხო. აი ხსნა როგორც თქვა რეორგანიზაცია, რამე უფრო მეტი შეგვიძლია თუ არა რო გითხრა. რამე მენეჯმენტს არ წარმოვადგენდა ხა საბოლოო ჯამში ჩვენს გაგვიჩნდა ეს კითხვები, ბუნებრივია იქ, შიგნითაც გონდა ამ თემის გარჩევა, მაგრამ ნუ მენეჯმენტი როგორც ოფიციალურად ისე ჩვენთან საუბარში აბსოლუტურად უარყოფს იმას, რომ რაიმე ამას ერთმანეთთან კავშირი ქონს, უბრალოდ დროში ერთმანეთს ასე დაემთხვა. მე ხა ლოგიკას სიმართლე გითხრა, აქეთ მხარეს მეც ვერ ხედავ ლოგიკას, ეხა რა ვიქტორ ყიფიანი მეც მომიყვანე ეთერში და სხვა განაცემებში წყופილა და ეხა კოკა მოიყვანა ვიქტორ ყიფიანს, ვიქტორ ყიფიანმა თქვა რომ თეორიულად არ გამოვრიცხა პოლიტიკაში მოვიდეო, ამაზე ახტა დახტა შაბიძინა თუ შათერიშვილი და ფსევდოშვასის დიეცახა, ამის გამო კოკას ბრალი რა შეიძლება იყოს, ანუ ლოგიკასაც ვერ ხედავ. უბრალოდ მენეჯმენტი ამბობს რომ დიდი ხანია მის გადაცემასთან რაღაც, ანუ ჩვენ რაღაც პრეტენზიები ჰქონდა რაღაცას გამავით რეიტინგი თუ არ ვთ რაღაცეს. რა დაახლოებით ასეთი განმარტება მოგცეს რომ რაღაცის გამო არ მოგწონდა ეს გადაცემა დიდი ხანია. ანუ ხა კი არა დიდი ხანია რაღაც ქონდა კოკასთან ეს დავა რაღაცა შეიძლება. აქ რა კიდე უკარარი უბრალოდ დავაფიქსირეთ რომ რეიტინგების თვალ კომპანიებში ოფიციალურად არ არის ჩართული და ფული არის რომ განსაზღვრო ობიექტურად რა რეიტინგი ქონდა. ვითიზოთ ამ რეიტინგს, მაგრამ ნუ შეიძლება აქ იყოს სუბიექტური დამოკიდებულება მფლობელის, რომელსაც არ მოსწონდა ეს გადაცემა რატომღაც. Ну, ау დიდი ხანი არ მოსწონდა. რაღაც მისის ობიექტური შეხედულების გამო, რომელიც შეიძლება დაეთანხმო და შეიძლება არ დაეთანხმო. კოკა არ ეთანხმება და ისე უფრობა. თუმცა კოკა ჩვენგან არ დასულა, ის არის რადიოში, რადიოში შეულებად მიყავს განაცემა. თითქოს აი შედეგები, რასაც ახლა დღეს ვიგკით, ის რომ მედია ვერ იქცა პოლიტიკური გავლენებისგან დამოუკიდებლად, ამის საფუძველი დაინერგა წლების წინ და ეს იქცა ჩვევად, რომ ჟურნალისტები ეგუებოდნენ იმას, რომ პოლიტიკოსებისგან დაფინანსებული ტელევიზიებში ქონდეთ ილუზია, რომ შექმნიან თავისუფალ სივრცეებს.
ეს ჩანაფიქრები ჟურნალისტებს შეიძლება ძალიან ისეთი იყოს ხო რაღაც სჯეროდეთ ამ იდეის მაგრამ სარწმუნო არის რომ თქვათ პოლიტიკური ფული შეიძლება გამოსავალი არა აქვს იმიტომ რომ ყველა სამსახური ჭირდება და ასე შემდეგ ყველა თავისი არჩევანი აქვს თავისი პრობლემა აქვს თავისი მიზეზები აქვს მე ხა მეჭირს სხვების განსჯა მე ჩემი არჩევანი გავაკეთე მაგალითად სააკაშვილის დროს როდესაც იმედი დახურეს და იქ რაღაც პრობლემები იყო და მთელი ამბები შემოგვივარდნენ 7 ნოემბერს დაგვარბიეს მაშინ იმედში მუშაობდი ნიუსრუმში ვიყავი კარგი ტერორისტებით იატაკზე დამაგდეს თითქო ნიღბიანი რომ დაგესხმება თავს არ მოიდგინე ხო რა ხდებოდა მაშინ ნუ იქ მთელი ამბები მოხდა ეხა ჩემპიონია მქონდა თვითონ ფლობელსაც ხოლმე მიმდებოდი ბადრის იმიტომ რომ რომელსაც უკვე პოლიტიკური პრეტენზიები ჰქონდა გაცხადებული გადაწყვიტა ჩვენი პოლიტიკურად გამოყენება და ეხა ეს ჩვენთვის არავის არ შეუთანხმებია ჩვენ ვეუბნებოდით ბადრის რომ მოდი იქნებ ეს ტელევიზია ვინმე ისეთ ადამიანს მიცე ვისაც შეესავით ახ ბადრი უკვე პირდაპირ თქვა პრეზიდენტობა მინდა პარტიას ხრი და უკვე ან პოლიტიკურ მხარე აღმოჩნდით ჩვენს და ამბობდით რომ არ გვინდა პოლიტიკური მხარე ყოფნა და იქნებ ვიღაც ისეც მისცე ვის ნეიტრალურია ამაზე დაგვიწყეს ჩხუბი აა თქვენ ტელევიზიის ხელში ჩაგდება გინდათ და ხო ხდებ რაღაც ისულელი არა და ბადრის ეს რო გაეკეთებინა ან ჩვენ ერთ-ერთი მიზანი ის იყო რომ ჟურნალისტებს როგორც ეხა ფორმულამ გააკეთა რა ჟურნალისტებს რომ ემართა ტელე ვიზია და ეს რო ეკნა მე რა სიმართლე გითხრა აი მაგის აზრი არ მესმის როგორ შეიძლება მართო თქვა სარედაქციო კურსი თუ კი შენი ფული არის ამაში ეს იყო როგორ იცი აი სასო წარკვეთილი გამოსავალი რა მაშინ ჩვენ ვეუბნებოდით რომ 51-ის საკონტროლო პაკეტი ნუ გექნება მოდი 50-ს შენ იყოს ეს 2% ჟურნალისტები შევქმნით რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციას და ეს 2% ჩვენ მოგვიზა ჩვენ მქონდეს გადამწყვეტი ხმა ჟურნალისტებს მიხვდი 50-59 და 2% ჩვენ რომ ჩვენ არავინ დაგვაბრალოს რომ ვიღაცის ჭუაზე დავდივართ რა ჩვენ იყოს გამწყვეტი ხან ამას დაგვიწყოთ აა თქვენ ტელევიზიის ხელჩაქ თუ რაღაცა სისრულელები და ეს რო ექნა ბადრის რეალურად გაენაწილებინა ეს წილები ჩვენთვის რო დაეჯერებინა ხო მე რაც მოხდა ის აღარ მოხდებოდა რა უნდა ვისწავლოთ წარსული გამოცდილებიდან რომ მედია არ ვარდებოდეს ხოლმე პოლიტიკური პარტიების მძევლად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ადამიანი, ჩემი ნაცნობები, ჩემი ნაცნობები, რომელიც დღეს სამთავრობო ტელევიზიებში არიან, ან რა ვიცი, ოპოზიციურ არხებზე, მათ შეიძლება არ უნდათ, რომ ერთ კონკრეტულ მხარეს წარმოადგენდნენ და იყვნენ თავისუფალი ჟურნალისტები, მაგრამ ჩვენ მედიამ ამისთვის რა გავაკეთეთ? არაფერი ამ ჯახ მე შემიძლია ჩემი ამბავი მოყვია, ჩემ ამბავს ყვებოდი, ხო და ეს რა ამბავი რომ მოხდა და ბადრი საბოლოოდ თქვა რომ მე არ გავყიდი ჩემს სტილსო და რაღაცაო სადღაც 2008 წლის იანვრის ბოლო იყო უკვე, ნუ მე რაღამ თქვი რომ მე პოლიტიკურ პრინციპი მქონდა ასეთი მაშინაც რომ პოლიტიკურ მედიაში არ ვიმუშავებ და რადგან ბადრიმ გადაწყვიტა რომ პარტია შექმნას და საპრეზიდენტო არჩევნებში და რაღაცა მთელი ამბავი მე წავედი სახლში ავდექი და წავედი სახლში მართლა 3-4 თვე სახლში ვიჯექი ანუ ეს იყო ჩემი არჩევანი ანუ ეგ შეიძლება ჟურნალისტმა გააკეთოს ყველა თავისი არჩევანი გააკეთოს ზოგმა თქვას რომ იცი რა მე არ შემიძლია ხელფასი მჭირდება და ვიღაცები დარჩნენ იმედში სოციალ მე წავედი ვიღაცები ზოგადად პოლიტიკაში წავიდნენ გახსოვს ხო და შესაბამისად მე ერთ სამი თვე ვიყავი სახლში თუ რაღაცა და მე ესენი რომ დაიწყეს ლაპარაკი რომ მოდი საზოგადო მაუწყებელი მეტნაკლებად რაღაც შევთანხმდით ოპოზიციამ თქვა ახლა გაჩეჩილაძე და ესე რომ შეხვდნენ და საზოგადო მაუწყებელში შეიყვანეს ტრიპოლსკი ირმა სოხაძე ბორჩი თუ გახსოვს რა ტრიპოლსკი თავმჯდომარე დანიშნეს და დირექტორ ანუ ოპოზიციონერი დანიშნეს თავმჯდომარედ ბორდის და დირექტორად მიშას ის ოლევან ყუბანეიშვილი და ნუ ვიფიქრე რომ მეტნაკლებად შეიძლება იყოს ნეიტრალური იმის ილუზია არ ქონდა რომ ახლა ბოლომდე დამოუკიდებელი იქნება მაგრამ მეტნაკლებად ნეიტრალური იყოს თქვა და მივედი ლევანთან ყუბანეიშვილთან რომ მოამბეში მიღემეთკი და მოამბეში დავიწყე ჩვეულებრივ კორესპონდენტად კვლავ მუშაობა. იქ ვიმუშავე დაახლოებით რამდენიმე თვე, ამას ომი მოყვა, ომის დროს და ეს ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის. ომის დროს მუშაობა აგვისტოს ომის გულის ხო, ხო გორშიც ვიყავი მე სამეგრელოში ფოჩი და მთელი ამბები და აი მთელი ომი ხო ვაშუქებდი. და ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ მე ომი რო დამთავრდა, ეს პროექტი რაც შეთანხმება იყო ოპოზიციას, ნუ ყველაფერი დაივიწყა მიშა. ომის მე გადაწყვიტა რომ ეხა რა პროპაგანდის დროა და იქ დაიწყეს საინფორმაციო უფროსი გამოცვალეს მოიყვანეს ხათუნა ბერძენიშვილი ეხლა საერთოდ ძალიან უცნაურია მაგრამ კი ბატონო საინფორმაციო უფროსი არის და ამ ხათუნამ პირდაპირ ჩვენო ეხლა რაღაცა და პირდაპირ გადავიდა მოამბეც პროპაგანდისულ რესებზე როგორც იყო რუსთავიო მანამდე მეტნაკლებად ინარჩუნდებდა ასე ვთქვათ ნეიტრალდეს მეტნაკლებად უცებ გადავიდა პროპაგანდისულ რესებზე და აქ კიდევ დავდექი არჩევანის წინაშე შევეგუ ამას თუ არ შევეგუო. და მაშინ თქვი რომ არ შევეგუები, პირდაპირ თათბირზე ავდექი, უამრავი მაშინ დელი ჟურნალისტი არ ამის მოწმებს, თათბირზე საჯაროდ ხათ მოვერდეში ვთქვი რომ მე ასე ტელევიზიაში არ ვიმუშავებ. მე რა ძალიან მაინტერესებს ხოლმე ეგ მომენტი როგორ ხდება, როდესაც პროპაგანდა შემოდის.
არაფერი კაცო აი როგორ სარედაქციო პოლიტიკა როგორ იცვლება არა აი წარმოიდგინე ხა ესეც ეს რაღაც ეტაპობრივად ხდება თუ როგორ შემოდის პროპაგანდა რა რაღაც მკითხე ხა მაშინ მე ვახსოვს ხათულას მკითხე რომ რომ მოვიდა ხალ რო იყო რომ აი რაგურ რას გულისხმობ მაგალითად როგორ წარმოგიდგენია დამოუკიდებლობა ასე შემდეგ და მამითხრა რომ ჩვენ არავ ხელისუფლებას არ დავემსახუროთო მაგრამ ქვეყანას უნდა ვემსახუროთო ну кого ხერ გასაგები იყო ხარ აი გულისხმობოდა ხო სიმბოლიაში ეს გულისხმობს და სწორედ ხელისუფლებისათვის ახურს და უცით ხარ ამდე კი თათურზე უთხარ რომ წავედით ხო და წამოვედი რადიოში პალიტრაში რადიო პალიტრაში აი მაშინ იყო ჩემთვის პალიტრა ჯერ ტელევიზია არ ქონდა ესეთი ოაზისი და კუნძული სადაც ეს პოლიტიკური ის არ იყო ინტერესები იქეთ აქ და ნახევარ ხელფასზე წამოვედი და ხელფასი განახევრება პატარა არა ხო ტელევიზიაში მაღალი ხელფასი ქონდა აქ იმის ნახევარი მქონდა არა ის ნახევარი ხელფასი დავთმე სწორედ თავისუფლების სანაცვლო და ეს არის არჩევანი რა ყველა შე რომ მკითხე რა უნდა ქნასო ჟურნალისტებმა ყველა თავისი არჩევანი აქვს რა მე რა აი მაგ არჩევანს აქვს ერთი ძალიან ძალიან დიდი რისკი აი ვიწრო ხაზი არსებობს სამთავრობო ხელ ასე ვთქვათ პროპაგანდასა და რაღაცნაირად რუსულ პროპაგანდას შორის დღეს ეს ძალიან ძალიან ვიწრო ხაზი არის რა წერტილები არ უნდა გადაკვეთონ ისე რომ ვთქვათ გასაგებია რომ ისინი უჭერენ ხარს მოქმედ ხელისუფლებას მაგრამ რა არის ის რაც აზიანებს უკვე ქვეყნის ინტერესს. ხო, უკვე ყველაფერი აზიანებს, რასაც ისინი აკეთებენ. ამაში ეტყობა ხა იმეც, რომ თითქოს ვაო პროფესიონალ პროდასავლური უჭერავთ ხელისუფლებასავით, მაგრამ ყველაფერს ეძებენ ისეთ მასალებს, რომელიც დისკრედიტაციას მოახდენს დასავლეთის. და შე რომ ამას აკეთებ იმ კონტექსტში, რომ აი დასავლეთზე როცა მიდის ეს შეტევის კონტექსტში ამას აკეთებ, ბუნებრივია ეს არის ფაქტობრივად ქვეყნის საწინააღმდეგო საქმეს აკეთებ. მე მომეწონა ის, რომ იმედის ზოგიერთმა ჟურნალისტმა მაგალითად აი იმ დღეებში არტის აქციების დღეებში დაწერეს თავისი აზრი გამოთქვეს და ამით ხელისუფლებას აჩვენეს რომ საღაცამდე კი მოყვებით მაგრამ თლად ბოლომდე არ გამოყვეთ მე ძალიან მომეწონა მაგრამ სულ ფიქრობ მე რომ ეს არის თუ არა საკმარისი იმიტომ რომ ამას არ შეუჩერებია პროცესი მე აი ენა აი იგი დასავლეთის დისკრედიტაციის კუთხით ეს ქვეყნისთვის დამაზიანებელია და უნდა ესმოდეთ მაგრამ მეორე მხრივ როცა ასეთი ღია რამის თუ დააპირებს ხელისუფლება, მეორე მხრივ ეს იმის გარანტია, რომ როცა ასეთი ღია, ღია ნაბიჯს როგორც იყო ეს აგენტების შესახებ კანონი, თუ ასე ღიად წავა დასავლეთის ძინავდა კიდევ ერთხელ ხელისუფლება, ან შეფარული პროპაგანდა ერთია და ღიად თუ წავა საკუთარი ჟურნალისტებიც კი განუდგებიან მათ. მაგრამ მე მგონია რომ პროპაგანდას ყოველთვის შეუძლია რომ თავისიანი მაინც სხვა წიაღიდან მერე მოძებნოს და ჩაანაცვლოს ისინი. პროპაგანდას მაქვს პრობლემა არა აქვს, მაგრამ ეგ გვიქნის პრობლემას ჩვენ. იმედში დაწებულიყო რღვევის პროცესი ამ ნიადაგზე. ეს ამას ნიშნავდა, რომ ვიღაცა ეს რომ უკან არ დაეხია ხელისუფლება შეიძლება იმედში ანუ შენ რაღაც დგას. ერთი არის ეს კანონი და მეორე არის ის შინაარსი. იმედში რღვევის პროცესი. ხო. ეს უკვე ხელისუფლებას ჩამოშლიდა და ამიტომ გაჩერდნენ ისინი. გავიგე, მაგრამ საქმე ხო არ არის კანონში, შინაარსია საქმე, ხო? იმედის ჟურნალისტებს ჰქონდათ, ასე ვთქვათ, პროტესტი იმ კანონის არ მიღებაზე. ყოველ შემთხვევაში ესე წავიკითხეთ, ხო, ეს ჩვენი სტატუსები, მაგრამ პროცესი არ შეუჩერებია ხელისუფლებას. არსებობს საფრთხე გაცხადებული მათ შორის ხალხის ძალის მიერ, რომ ისინი მუშაობენ კანონპროექტზე ეგრეთ წოდებული fake news-ების წინააღმდეგ, რომლის შედეგები რუსეთში ის იყო, რომ გაჩერდა ძალიან ბევრი მედია, ეს ერთი. მეორე არის იქ ანტი, აა, ვიცი, შეკრების კანონზე, სადაც რაღაც გამოხატვის ფორმები უნდა შეიზღუდოს. ხო, მაგრამ ერთხელ ხო წაიტეხეს კისერი ასეთ აგენტების შესახებ კანონი. ეგ გვაზღვევს მე ჩვენ იმისგან, რომ აღარ განახორციელებს აი ამ კურს. ჩვენ ამისგან გვაზღვევს ის, რომ ამ ქვეყანაში 80% მოსახლეობის უნდა დასავლეთი და არ უნდა რუსეთი. დასავლეთი ხალხელ ხალხს იმ 80%-ს, იმიტომ კი არ მოსწონს, რომ ვიღაცებს გონია, იმიტომ მოსწონს, რომ იქ კარგი ცხოვრება, ბე მაღალი ხელფასები და პენსიები. კი, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ თავარი რის გამოს დასავლეთისკენ არის ქართული ხალხი, არის ის, რომ რუსეთის ერთადერთ ალტერნატივად განიხილავს. ანუ იმიტომ არის დასავლეთი, რომ რუსეთი არ უნდა. მედიის თვალსაზრისით იყო რუსეთში რას ნიშნავს, ხო? ეს ნიშნავს ძალიან ბევრ შეზღუდვებს, ეს ნიშნავს გამოხატვების ფორმების აბსოლუტურ ბლოკირებას და არამარტო ჟურნალისტებისთვის, ეს მე რიგით მოქალაქეზე აისახება. და ეს ყველაფერი მიიღწევა ხოლმე საკანონმდებლო ნორმებით, ხო? ამას ვამბობ, ყველა კანონი, რომელიც დასავლური არჩევნის წინააღმდეგ მიდის, ხელ შეგვიშლის დასავლეთში სკენ სვაში,
ასეთ ბეც გაიზიარებს. ეხლა მაგალითად საუბარი იყო რაღაც LGBT პროპაგანდაზე და ეგრევე უარყვეს არაო. ესენი ფიქრობდნენ რომ მაშინ აი რაღაც მაშინ ხო ეგონათ რომ NGO-ების წინააღმდეგარი კანონი და NGO-ების დასაცავად ვინ გამოვაო და ეხლა შეიძლება ფიქრობენ რომ ეხლა აი NGO-ებისთან დაკავშირებით გამოვიდნენ, მაგრამ LGBT-ს დასაცავად ხო არავინ არ გამოვა, მაგრამ როგორც ჩანს ვიღაცამ გაიაზრა რომ არც მაშინ გამოსულა არავინ NGO-ების დასაცავად. მაშინ ხალხი გასავლური არჩევნების დასაცავად გამოვიდა. და ეხლა თუ ამ LGBT-ს პროპაგანდა იქნება თუ თქვა რაღაც fake news-ების კონტროლის თუ რაღაც კანონს მიიღებენ, თუ დასავლეთ იტყვის ცალსახა ეს არის ეწინააღმდეგობა ჩვენს ღირებულებებს და ვერ მოხვდებით ასე ევროკავშირში. ხალხი გვაგმობა ქუჩაში, ოღონ არა LGBT-ს და რაღაც ჩვენ დასაცავად ჟურნალისტებს, ამეთ დასავლური არჩევანის დასაცავად გამოვა. მაინც მინდა რომ ბოლოსკენ რაღაცნაირად ნათელი წერტილიც უჩვენოთ რა აუდიტორიას და გეტყვი რატო, იმიტომ რომ ბოლო წელი რაც ესმის მაყურებელს, მსმენელს მათ შორის სამთავრობო პროპაგანდისგან, ეს არის ის რომ ჟურნალისტები რა ცუდები ვართ. და ხელისუფლება იყენებს ამისთვის ძალიან დიდ რესურსს პროპაგანდისტების სახით და მათ შორის გავლენიანი თანამდებობის პირების სახით, რომლებიც პირდაპირ თავს ესხმიან ჟურნალისტებს და აი მარგინალიზების კამპანიაში არიან ჩართულები. ეს მე რა შედეგად რაღაცებს ტოვებს, მათ შორის შეიძლება ჩვენს მიმართ წარმოდგენების მცდარად ფორმირებას, ხო? მინდა რომ ვუთხრათ რა მოაქვს კარგი ჟურნალისტიკას ქვეყნისთვის, აი ამით რომ დავამთავროთ, რომ ჩვენს მსმენელს ვუთხრათ რა მოაქვს კარგი ჟურნალისტიკას ქვეყნისთვის. კარგი ჟურნალისტიკას პირველ რიგში მოაქვს ტოქსიკური გარემოშემცირება. პროპაგანდისტული როცა არის მედია, ანუ როცა მედიის ტელევიზიის ფუნქცია არის პროპაგანდა და არა ინფორმაციის მიწოდება, ის არის ტოქსიკური საბოლოო ჯამში. იმიტომ პროპაგანდა მარტო იმას გულისხმობს, რომ ვისაც ვისკენაც შენ ხარი ის წარმოაჩინო კარგად. პროპაგანდა უფრო მეტად გულისხმობს, რომ მოწინააღმდეგე გააშავო. ხო, ყველას აქვს ალბათ საკითხული ეს ორველი 1984 და იქ არის გაგავს სიძულვილის საყვარელი. სიძულვილის ორწუთეულები. კებათ. ხო, ანუ რას გულისხმობს სიძულვილის ორწუთეული, რომ ანუ ახალი ამბები იქცა სიძულვილის ორწუთეულებად. უნდა აგინო ოპოზიციას და შეაძულო მოსახლეობას. აქ ორი წუთი კი არა, მე მგონი დღეში ავიცი. აგი სახელმწიფო არხი დილდან საღამომდე აგინებს ოპოზიციას და ოპოზიციური არხი დილდან საღამომდე აგინებენ ხელისუფლებას და ნორმალური ჟურნალისტიკა ამას იძლევა. აი ხა საზოგადოება უწოველი რო იყოს მართლაც გამოუკიდებელი მედია საშუალება, მას უნდა ექნებოდა საშუალება თავისთავად აიღოს ფლაგმანის როლი. ხელისუფლების მომხრე თუ აუყურებს სახელმწიფო არხებს და გულსიფხანს, მიშას რო აგინებენ ოპოზიციის მომხრე თუა გულს უყურებს ოპოზიციურ არხებს და გულს იფხანს ხელისუფლებას რაგინებს და ნეიტრალური და ობიექტური მედია არაინტერესებს დიდწილად. ეს მეორე პრობლემაა ჩვენ მაყურებლის. ხო, ოღონდ თუ აღიარებთ, რომ საქართველოს იმყოფება გეოპოლიტიკური არჩევანის გარდამტეხ ეტაპზე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აუდიტორია იღებდეს ძალიან დაფილტრულ ინფორმაციას პროპაგანდისგან, იმიტომ რომ შემდეგ მათი არჩევანი განაპირობებს ხოლმე ქვეყნის მომავალს და არჩევანის მიღებისთვის ინფორმაციას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ოპტიმიზმისთვის ვიტყვი, რომ ინტერნეტში, ტელევიზიაში, რადიოში ჯერ კიდევ არსებობს ესეთი პოლიტიკურად ნაკლებად აფილირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ესეთი რედაქციები გამოცემები და მათი ასე ვთქვათ მოსმენა წაკითხვა იქნებოდა ერთ-ერთი არჩევანი, რომ დაიცვას აუდიტორიამ თავი რაღაცნაირად ზედმოხვეული ინფორმაციისგან. დიდი მადლობა მერაბ, მერაბ მეტრეველს ვესაუბრებოდით, რომელიც არის პალტრანიუსის და რადიო პალტრის ჟურნალისტი და წამყვანი. მადლობა.